Ачарис делегация Майами Шише Ходребс Ганак, Зов Сачарис Мтауру Бистам Чдомаре, Торнике Рижуадзе, Пиапсис Удзрави Конебис Мсоплио Конгресс Мадая Джилдова. Инфраструктура Сада Удзрави Конебис Гану и Тареба Шишетан или Цулилис Туис Умаглеси Джилду, Ачарис Мтауру Бистам Чдомаре, президентма Сьюзан Гринфилд Магадаса. Визиты Пиапсис Ховалц Рурида Джилдова из Фаргле в Шимарте Бадабатуми стадионе Саджаро инфраструктуры Саерташорисо Джилдоси Ацартгенили. Ძალიან საპატიო არომ ფიაფსის კონგრესმა მაიამში გადმოგცა ეს საპატიო ჯილდო. Ეს არის რა თქმა უნდა მხოლოდ პიროვნული ჯილდო, ეს არის და ეს ეკუთვნის მთელი გუნდს, რომელიც ამდენი წელია ძალიან თავდადებით მუშაობდა, რომ არა მხოლოდ ევროპაში, უკვე მსოფლიო დონეზე მომხდარიყო ჩვენი მიღწევების აღიარება. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ყველა ერთად იგივე შემართებით გავაგრძელებთ მშენებლობას, გავაგრძელებთ განვითარებას და ბათუმი, აჭარა და ჩვენი ქვეყანა იქნება სამაგალითო თავის წარმატებებით.